სამყაროში არის ორი ბურთი და უნდა ავიღოთ ეს ორი ბურთი და დავდოთ პირველ პოზიციაზე. როგორც ხედავთ, ეს სპირალისებურად არის ეს სამყარო მოწყობილი და ამიტომ უნდა გავაკეთოთ ასეთი ფუნქცია. ანუ სანამ წინგზა გაქვს თავისუფალი წადი წინ, თუ მარცხნივ გაქვს გზა, მობრუნდი მარცხნივ, თუ ბურთზე გახარ, ასევე აიღე ბურთი. ვიწყებთ start ფუნქციით, function start. ხსნით while ციკლს, while front is clear. ვალში ვეკითხებით, რომ თუ ბურთზე გახარ, აიღე ბურთი და თუ მარცხნივ გზა გაქვს თავისუფალი, მობრუნდი მარცხნივ. მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ აქ ერთი წერტილი უნდა წავიდეთ წინ, რომ ამ პოზიციაზე არ ავიდეს ზევით. მოდი განვიხილოთ ახლა ორივე. მაგალითად, if balls present, ანუ თუ ბურთზე გახარ, take ball-ი გააკეთე. სანამ წინგზა გაქვს, მანამდე უნდა გააკეთოს რაღაც მოქმედებები. if balls present, ესე იგი თუ ბურთზე გახარ, აიღე ბურთი. ასევე უნდა შევეკითხოთ ჩვენ აქ, თუ მარცხნივ გზა გაქვს თავისუფალი, მობრუნდი მარცხნივ თქო. მაგრამ ჩვენ რომ აქ შევეკითხოთ, რა თქმა უნდა ის გარეთ, ჩვენ რომ აქ შევეკითხოთ if left is clear, turn left. ის statement-ი აქ რომ დავუწეროთ, აქ გააკეთებს, შეიკითხება ბურთი არ არის, მობრუნდება მარცხნივ. და ამის შემდეგ რომ დავუწეროთ move, მობრუნდება მარცხნივ, წავა წინ და აქ დაეჯახება. ამიტომ აუცილებლად move უნდა იყოს ზემოთ while-ის დასაწყისში და შემდეგ შეიკითხოს ეს while front is clear move, შეიკითხა if balls present, არდევს ბურთი, არც მარცხნივ არის გზა. ანუ ისევ move გააკეთა. Move გააკეთა. აქ წინ გზა აღარ აქვს თავისუფალი, მარცხნივ გზა აქვს თავისუფალი, შემობრუნდა. Move გააკეთა, move გააკეთა, შემობრუნდა. აიღო ბურთი. მარცხნივ გზა არა აქვს თავისუფალი და ისევ move გააკეთა, აქ შემობრუნდა მარცხნივ. წავიდა წინ, აიღო ბურთი. წინ გზა აღარ აქვს თავისუფალი და დაასრულა აქ მოქმედება. ანუ ეს while ციკლი აი აქ დაასრულდა. ახლა აქედან ჩვენ შეგვიძლია კარელი მოვაბრუნოთ უკან და დააპირისპირო ბრძანებები დავუწეროთ, რომ წამოვიდეს აი ამ წერტილში, მაგრამ სპირალისებურად წავა და ამ წერტილში მივადა ზევი და შემდეგ ქვევით უნდა ჩამოვიყვანოთ. ამ შემთხვევაში ჩვენ აქედან შეგვიძლია გავაგრძელოთ around. რა თქმა უნდა, თქვენ ხვდებით უკვე, რომ ეს მოქმედებები ჩვენ შეგვეძლო გაგვეწერა ფუნქციაში და ახლა რასაც წერთ, ეს მოქმედებებიც გაგვეწერა ფუნქციაში. მოდი ჯერ start ფუნქციაში დავწეროთ ყველაფერი და შემდეგ ისიც განვიხილოთ, ეს ყველაფერი გადავიტანოთ ფუნქციებში. მაგალითად, მომრუნდა უკან, შემდეგ დავწეროთ while front is clear. სანამ წინგზა გაქვს, გააკეთე move. აქვე შეკითხოს if right is clear, მობრუნდი მარჯვნივ, turn right. აბა გავუშვათ. წავიდა წინ, წავიდა წინ. აიღო ბურთი, წამოვიდა, წამოვიდა, წამოვიდა და ავა ზევით. ამ შემთხვევაში ჩვენ, როდესაც while ციკლი დასრულდება, ამის შემდეგ ჩვენ შეგვიძლია აქ მოვაბრუნოთ უკან. წამოვიყვანოთ წინ 1 2 3 ნაბიჯით, შეგვიძლია for ციკლი შევქნათ, შეგვიძლია while პირობით წამოვიყვანოთ. მოდი while front is clear, სანამ წინგზა გაქვს, move გააკეთე. როდესაც წინგზა აღარ გექნება, შემობრუნდი მარცხნივ, ანუ turn left და put ball, put ball. ორი ბურთი დავადებინოთ.
ავარ ესვეტეთ და გავუშვით. Ну, ეს რა თქმა უნდა ჩაგვითვალა. მოდი ახლა ეს განვიხილოთ, რომ ეს ყველაფერი დავწეროთ ფუნქციებში. მაგალითად, პირველ ფუნქციას დავარქვათ ჩვენ go to balls function, go to balls და აი ეს მოქმედებები გადავიტანოთ ქვევით, ხო, while ციკლიდან. control x, control v. go to balls ფუნქცია გამოვიძახეთ start ფუნქციაში. ეს while ციკლი, რა თქმა უნდა, ტაპით შიგნით. მეორე ფუნქცია შევხვრათ, მაგალითად take ball and backy and backy და აი ეს ჩავწეროთ შიგნით. while ციკლი, turnaround და while ციკლი, control x, control v და ეს take ball and back-ი გამოვიძახეთ start ფუნქციაში. და მესამე ფუნქცია შევქმნათ function finish and put ball-ი და ეს turnaround-ი და while ციკლი და put ball-ები ჩავსვათ აი აქ. და finish and put ball-ი გამოვიძახეთ start ფუნქციაში. აბა გავუშვათ. ავითა და დაბრუნდა და ჩაგვითვალა. Ну, ასედაც ჩაგვითვალა, შეგვეძლო ფუნქციებში გაგვეწერა კოდები და შეგვეძლო პირდაპირ start ფუნქციაში დაგვეწერა. ასევე შეგვეძლო კიდევ ისე დაგვეწერა, რომ წასულიყო, სადაც ბურთი შეხვდებოდა, აიღო ბურთი, დაბრუნებულიყო და დაედო და ისევ თავიდან წასულიყო, ამ წერტილიდან აიღო ბურთი და დაბრუნებულიყო და დაედო. Ну, в общем, в случае, ასე იყოს. შეგვიძლია დავასაბუთოთ და გადავიდეთ შემდეგზე.